დღევანდელი ჩვენი ლექციის თემას შეადგენს გარეგანი ეფექტები და ჩვენ უნდა გავრცელოთ წინა ლექციებზე განხილული საკითხები იმის თაობაზე, თუ როგორ მიიღწევა საბაზრო ზონასწორობა, კერძოდ ის, რომ შეზღუდული რესურსების გადანაწილება ეფექტურად ხორციელდება ბაზრების მიერ წოდებისა და მოთხოვნის ძალების მეშვეობით. Სწორედ ამ მექანიზმების საფუძველზე მიიღწევა ის ბუნებრივი მდგომარეობა, რომელიც ბუნებრივი წონასწორობის სახელით არის ცნობილი, და აი ეს ვითარება წარმოადგენს მყიდველისა და გამყიდველისათვის თავიანთი სარგებლის მოპოვების საუკეთესო რეჟიმს. ასევე ჩვენ გავიხსენებთ, რომ ეგრეთ წოდებული ბაზრის უხილავი ხელი, რომლის შესახებაც პირველად 2-ნახევარი საუკუნის წინ მოგვითხრო ცნობილმა ეკონომისტმა ადამ სმითმა, სწორედ აი ამ მექანიზმის მეშვეობით ბაზარზე მოქმედი მყიდველი და გამყიდველი ახდენენ თავიანთი სარგებლის მაქსიმიზაციას. ანუ ეს ბუნებრივი პროცესი, ეგრეთ წოდებული უხილავი ხელის მიერ ბაზარზე ინტერესთა შეწონვის და ინტერესთა მორიგების მექანიზმი საშუალებას აძლევს ორივე მხარეს, როგორც მყიდველს, ასევე გამყიდველს, თავიანთი სარგებელი მაქსიმალური მოცულობით დაიცვა. ანუ პრაქტიკულად მიწოდებისა და მოთხოვნის ძალები წარმოადგენენ ეფექტური ბაზრების ფუნქციონირების წინაპირობას. მიუხედავად ამისა, ჩვენ განვიხილეთ თემა იმის თაობაზე, რომ ყოველთვის მუდმივად ბაზრები არ არის ეფექტური და შიგადაშიგ ადგილი აქვს პრობლემების წარმოქმნას ბაზარზე, წინააღმდეგობებს, რომელსაც საბაზრო ჩავარდნას უწოდებენ. ანუ საბაზრო ჩავარდნა პრაქტიკულად განეკუთვნება გარეგანი ეფექტის კატეგორიას და ჩვენ დღეს მსჯელობა გვექნება სწორედ ამ საკითხებზე. როგორც ხედავთ, გარეგანი ეფექტი წარმოადგენს ერთი პიროვნების ზემოქმედებას მეორეზე, ისე რომ ადგილი აქვს ზეგავლენას, რომლის ხასიათი და შინაარსი ჩვენ შეიძლება განსაზღვროთ, როგორც აუნაზღაურებელი ზეგავლენა მეორე პირის კეთილდღეობაზე. სწორედ გარეგანი ეფექტების მეშვეობით ავხსნით ჩვენ იმ ზეგავლენას, რომელიც ბაზარზე მოქმედ სუბიექტებზე ხორციელდება გარეგანი ქმედებების შედეგად და რომელიც ახდენს ბაზარზე წარმოქმნილი სარგებლის მოცულობის შემცირებას და საერთოდ ამ სარგებლის დაკნინებას. ანუ თუ წარმოვიდგენ დაახლოებით ჩვენ მარტივ მაგალითს იმისა, რომ ერთ-ერთი საწარმო, სამრეწველო საწარმო, თავის საწარმო პროცესში ახდენს უარყოფით ზეგავლენას გარემოზე დაბინძურების თვალსაზრისით. ის გამონაბოლქვი, რომელიც აი ამ საწარმო პროცესს ახლავს თან, უარყოფითად მოქმედებს გარემოზე,
და შესაბამისად ბუნებრივია მოარყოფითი მოქმედების შედეგად მცირდება ის ზეგავლენა, ის სარგებელი დანაზოგი, რის შესახებაც ჩვენ საუბრობდით წინა ლექციებში. ამგვარად, სწორედ ეს გახლავთ მექანიზმი, თუ როგორ მოქმედებს ერთი პირის მიერ განხორციელებული საქმიანობა მეორეს ეკონომიკურ მდგომარეობაზე და თქვათ აუნაზღაურებელ ზიანს აყენებს მას. თავისი ბუნებით გარეგანი ეფექტები წარმოადგენს ორ ძირითად სახის ეფექტს. ეს არის უარყოფითი გარეგანი ეფექტი და დადებითი გარეგანი ეფექტი. უარყოფით გარეგან ეფექტს ადგილი აქვს იმ შემთხვევაში, თუ ერთი პიროვნების გავლენა მეორეზე, მეორე პირის ეკონომიკურ მდგომარეობაზე არის წამგებიანი, ხოლო პირიქით, თუ კი ეს გავლენა არის დადებითი, არის მომგებიანი მეორე პირისათვის, ასეთ შემთხვევაში ვსაუბრობთ, რომ ადგილი აქვს დადებით ეფექტს. ანუ შეგვიძლია ჩვენ მოვიყვანოთ მარტივი მაგალითები იმისა, თუ რა არის უარყოფითი და დადებითი გარეგანი ეფექტები. როგორც ხედავთ, უარყოფით გარეგან ეფექტებს განეკუთვნება ის მოვლენები, რომელიც ჩვენს ყოველდღიურ ცხოვრებაში ჩვენ სირგული ხდება და ჩვენ ამას ვაკვირდებით, ვამჩნევთ. ეს არის თქვათ იგივე ავტომობილის გამონაბოლქვი, სიგარეტის წევის შედეგად სხვისთვის მიყენებული ზიანი, ხმაური, რომელსაც წარმოქმნის მაგალითად საცხოვრებელ არეალში, საცხოვრებელ სახლში ჩართული მუსიკა, რის შედეგადაც ერთი პირი გარკვეულ სარგებელს იღებს სიამოვნებას, ხოლო სხვა პირები აი ამ ქმედებიდან სერიოზულ დისკომფორტს განიცდიან. ანუ პრაქტიკულად ეს არის უარყოფითი გარეგანი ეფექტი. რაც შეეხება დადებით გარეგან ეფექტს, ასევე წარმოდგენილი გვაქვს ჩვენ ის ქმედებები, რომელთა შინაარსი განაპირობებს საზოგადოებისათვის დადებით ეფექტს. ეს არის ყოველთვის ახალი ტექნოლოგიების კვლევა, მათი წარმოქმნა, შექმნა, აღდგენა ისტორიული შენობებისა, მედიცინის სფეროში ისეთი საყოველთაო ღონისძიება, როგორც არის ვაქცინაცია და ასე შემდეგ. გასაგებია, რომ აი ამ ქმედებების შედეგად ადგილი აქვს დადებით ზემოქმედებას გარემო მყოფთათვის და შესაბამისად სწორედ ეს განაპირობებს აი ამ ქმედებებისგან გამოწვეულ გარეგან ეფექტებს. ახლა საუბარი გვექნება იმის თაობაზე, თუ რაზე გავლენას ახდენს ეკონომიკურ კეთილდღეობაზე ეს გარეგანი ეფექტები, როგორია მისი ზემოქმედების მექანიზმი, როგორია ის დანაკარგები, რასაც იგი წარმოქმნის დანაზოგის შემცირების, სარგებლის შემცირების თვალსაზრისით, და რა შეიძლება იყოს პასუხად, როგორც ეკონომიკური პოლიტიკის ასე ვთქვათ ღონისძიება იმისათვის, რათა ეს არსებული გარეგანი ეფექტი, უარყოფითი გარეგანი ეფექტი შეიძლება მინიმიზებული იქნეს და ამგვარად მისი ზეგავლენა ეკონომიკურ კეთილდღეობაზე შევამციროთ. ამ თემას ჩვენ განვიხილავთ ალუმინის ბაზრის მაგალითის მოშველიებით, კერძოდ იმ ინსტრუმენტებით, რაც ჩვენს ცოდნის არეალშია. ეს არის ანალიზი ცოდებისა და მოთხოვნის მრუდების მეშვეობით და ეს ნახაზი ჩვენ დაგვეხმარება აი ამ უარყოფითი შედეგების ძირითადი განმაპირობებელი მიზეზების ამოცნობაში. როგორც ხედავთ, ამ შემთხვევაში ჩვენ გვაქვს საბაზრო წონასწორობა ჩამოყალიბებული. ეს არის წონასწორობა, რომელიც ასე ვთქვათ,
ჩვეულებრივ პირობებში გვაქვს მიღებული ბუნებრივი მექანიზმების შერწყმით, იცოდებისა და მოთხოვნის მექანიზმების გაწონასწორებით და ამ შემთხვევაში ჯერჯერობით ადგილი არ აქვს გარეგან ეფექტს. ჩვენ ხედავთ, რომ მოთხოვნის მრუდის მეშვეობით წარმოდგენილი გვაქვს ის დანახარჯები, რომლისათვისაც მყიდველი არის მზად, და აგრეთვე შესაბამისად პასუხად წარმოებლების მიერ აი მიწოდების მრუდის მეშვეობით ხედავთ, თუ რა რაოდენობრივ პარამეტრ, რა ზღვარზე არის სარგებლიანი მათთვის თავისი, ასე ვთქვათ, წარმოებისა და მიწოდების ოპერაციის განხორციელება, და გვაქვს წარმოქმნილი საბაზრო წონასწორობა რაოდენობის. როგორც ვიცით, ამგვარი წონასწორობა ახდენს დანაზოგის მაქსიმიზაციას, სარგებლის მაქსიმიზაციას, როგორც მყიდველის, ასე მიმწოდებლისათვის, და შეიძლება ითქვას, რომ საწყისი პოზიცია ჩვენ გვაქვს ჰარმონიული ბაზარზე ორმხრივი ინტერესების დაცვით. ახლა წარმოვიდგინოთ ვითარება, როდესაც იცვლება გარემო, აი ეს ასე ვთქვათ, მიწვეული ჰარმონია ბუნებრივი, და საწარმო იწყებს დაბინძურებას გამომდინარე თავისი სამრეწველო სპეციფიკიდან და ამგვარად ზემოქმედებას, უარყოფით ზემოქმედებას გარემო საფუძველი ეკრება. უარყოფით ზემოქმედებას გარემოზე, ამგვარად ხდება უკვე საზოგადოების სარგებლის მინიმიზაცია და ბუნებრივია საბოლოო ჯამში ვიღებთ შედეგს, როდესაც წარმოებლის დანახარჯზე მეტია ის დანახარჯი, რომელიც შედეგად მოსდევს მოსახლეობის კეთილდღეობის შემცირებას. ამგვარად ამ ტიპის საწარმო პროცესს უკვე თან ახლავს ნეგატიური ზემოქმედებაც, განსხვავებით იმ წინა მაგალითებისაგან, სადაც ჩვენ უნდა მხოლოდ დადებით ზემოქმედება და სარგებელი, და პრაქტიკულად ეს არის უკვე, შეიძლება ითქვას, ადგილი აქვს სოციალურ დანახარჯებს. ანუ ის რაც ის უარყოფითი დანახარჯი, რაც წარმოიქმნება ზემოქმედება, უარყოფით ის დანახარჯი, რაც წარმოიქმნება საწარმო პროცესში, ეს არის არა მხოლოდ დანახარჯი მწარმოებლისთვის, არამედ დანახარჯი საზოგადოებისთვის, და რომელიც გამოწვეულია გარემოს დაბინძურების მავნე პრაქტიკისა და ზემოქმედებისაგან, და მოკლედ ადგილი აქვს სოციალურ დანახარჯს. ამ შემთხვევაში, განსხვავებით წინა მაგალითებისაგან, უკვე ადგილი აქვს არა მხოლოდ სამომხმარებლო და წარმოებლის დანაზოგს, არა მხოლოდ მომხმარებლის და წარმოებლისთვის არსებულ სარგებელს, არამედ აქ უკვე საუბარი აგრეთვე იმ დანახარჯზე, რომელიც გარემოს დაბინძურების შედეგად წარმოიქმნება. კიდევ ერთხელ შეგვიძლია ჩვენ შეჯამების სახით ის უარყოფითი მამნეზე გამლენა, რაც აქ საწარმო პროცესს თან ახლავს, ასე ვთქვათ, შევაჯამოთ. ეს გახლავთ ის, რომ გარეგანი ეფექტის გამო აი ამ წარმოების დანახარჯები, ამ შემთხვევაში ალუმინის წარმოების დანახარჯები საზოგადოებისთვის არის გაცილებით მეტი, ვიდრე ამ წარმოებისთვის. ასევე ალუმინის თითოეული ერთეულის წარმოების სოციალური დანახარჯი შეიცავს როგორც ალუმინის წარმოების კერძო დანახარჯს, ასევე საზოგადოების დანახარჯი, ადამიანების დანახარჯს, რომლებზეც გარემოს დაბინძურება უარყოფითად მოქმედებს.
ნახაზე გრაფიკულად ეს იქნება პრაქტიკულად ახალი მრუდის წარმოქმნა, ეს არის სოციალური დანახარჯის მრუდი, რომელიც მეთოდების მრუდის ზევით მდებარეობს, რამე თუ იგი შეიცავს ალუმინის წარმოებაში, ითვალისწინებს ალუმინის წარმოებელთა მიერ საზოგადოებაზე დაკისრებულ დანახარჯს. Სწორედ ამ ორ მრუდ შორის სხვაობა, ანუ წარმოებლის ზოგად დანახარჯის და სოციალური დანახარჯის მრუდების შორის სხვაობა წარმოადგენს გარემოს დაბინძურების დანახარჯს. ამგვარად ვიღებთ ვითარებას, რომლის თანახმადაც უკვე დაგეგმვის პროცესში მხოლოდ წარმოებლის დანაზოგებზე აღარ არის საუბარი, არამედ გვერდება ახალი ფაქტორი, რომელიც ყალიბდება როგორც გარემოს დაბინძურების გარემო.